ევროკომისიის წარმომადგენლების შეხვედრა საქართველოს დელეგაციასთან ვიზებთან დაკავშირებული სიღრმისეული დიალოგის გასამართად უშედეგო დასრულდა. ბრიუსელში ამბობენ, რომ გამართული შეხვედრა საკმაოდ უშედეგო იყო. საქართველოს საგარეო საქმეთა სამინისტროს ინფორმაციით, თბილისმა შეხვედრაზე ხაზი გაუსვა, რომ ქვეყანაში მოქმედებს ადამიანის უფლებების დაცვის ეფექტიანი ეროვნული მექანიზმები და გრძელდება შესაბამისი ინსტიტუციების გაძლიერება. ასევე ხაზი გაესვა, რომ უსაფუძვლოა არჩეული საკანონმდებლო ორგანოს მიერ მიღებული კანონების გაუქმების მოთხოვნაც. საგარეო საქმეთა მინისტრის მაკა ბოჭორიშვილის თქმით, ქართული მხარის მოლოდინია, რომ პროცესი გაგრძელდება და ევროკავშირის მხარე მხედველობაში მიიღებს სავიზო დიალოგის ფარგლებში არსებულ ლეგიტიმურ არგუმენტებს. სამწუხაროა, რომ ვიზა ლიბერალიზაციის საკითხი შანტაჟისთვის გამოიყენება. ამის შესახებ პრემიერ-მინისტრმა ირაკლი კობახიძემ განაცხადა, როგორც მან აღნიშნა, საქართველოს სამართლიანი მიდგომა სურს თავის დროზე ჩავკეტეთ ყველანაირი გზა შანტაჟისთვის, დარჩა თეორიული ინსტრუმენტი ვიზა ლიბერალიზაცია და ამის გამოყენებას ცდილობენ. ჩვენი პასუხები არის ძალიან ცხადი, ყველაფერი დანარჩენი არის პოლიტიკა, განაცხადა მთავრობის მეთაურმა. საქართველოში ევროკავშირის წარმომადგენლობა ევროკავშირისა და საქართველოს შორის სავიზო საკითხთან დაკავშირებით სიღრმისეულ დიალოგზე ინფორმაციას ავრცელებს. როგორც წარმომადგენლობა განმარტავს, ევროკავშირი და საქართველოს ვიზების საკითხთან დაკავშირებით სიღრმისეული დიალოგის გასამართად შეხვდნენ, რაც საქართველოს დიპლომატიური, სამსახურებრივი და ოფიციალური პასპორტების მფლობელებისთვის ვიზის შეჩერების მექანიზმის ამოქმედებას მოჰყვა. 2026 წლის მარტში ვიზის შეჩერების მექანიზმის ამოქმედების საფუძველს საქართველოს მიერ უვიზო რეჟიმის ფარგლებში დემოკრატიის და ფუნდამენტური უფლებების სფეროებში აღებული ვალდებულებების შეუსრულებლობა წარმოადგენდა, ნათქვამია განცხადებაში. საერთაშორისო უფლებადამცველი ორგანიზაცია Freedom House მიიჩნევს, რომ საქართველოსა და ამერიკის შეერთებულ შტატებს შორის ურთიერთობების ნორმალიზება ვერ მოხდება მანამ, სანამ ქართული ოცნების ხელისუფლება ფუნდამენტური თავისუფლებების გამოყენებისთვის დაკავებულ პირებს არ გაათავისუფლებს. ორგანიზაციის შეფასებით პოლიტიკური პატიმრების გათავისუფლება იქნება პირველი ტესტი იმისა, რამდენად მზად არის საქართველოს ხელისუფლება ვაშინგტონთან ურთიერთობების გაუმჯობესებისთვის. საქართველოს პრემიერ-მინისტრი დელეგაციასთან ერთად ყირგიზეთშია. ირაკლი კობახიძისა და სადირ ჟაპაროვის გაფართოებული შეხვედრის დასრულების შემდეგ მხარეებმა სხვადასხვა სფეროში ორმხრივი ურთიერთობების შესახებ ხელშეკრულებებს მოაწერეს ხელი. საქართველოს მთავრობის ადმინისტრაციის ინფორმაციით, მხარეებმა ისაუბრეს საქართველოს-ყირგიზეთის პარტნიორობაზე, სატრანსპორტო და ლოგისტიკური მიმართულებებით, თანამშრომლობის განვითარების პერსპექტივებზე და აღნიშნეს შუადერეფნის განვითარების მნიშვნელობაც. კობახიძის თქმით, ისინი დიდი ინტერესით ადევნებენ თვალსჩინეთ ყირგიზეთ-უზბეკეთის არკინიგზო პროექტის განხორციელებას, რომელიც რეგიონებს შორის დაკავშირებადობის გაძლიერებასა და სავაჭრო ეკონომიკური ურთიერთობების შემდგომ განვითარებას შეუწყობს ხელს. შეხვედრაზე აღინიშნა, რომ საქართველოსა და ყირგიზეთს შორის პირდაპირი ფრენების დანიშვნა დამატებით ხელს შეუწყობდა ქვეყნებს შორის ტურისტული მიმართულებით თანამშრომლობის განვითარებას. ირაკლი კობახიძე აღნიშნავს, რომ სადირ ჟაპაროვი საქართველოში ოფიციალური ვიზიტითაც მოიწვია. ჟაპაროვის თქმით, საქართველო ყირგიზეთის მნიშვნელოვანი პარტნიორია. პრემიერ-მინისტრის პირველი ოფიციალური ვიზიტი ყირგიზეთში კი არის ისტორიული მოვლენა. როგორც პრეზიდენტმა აღნიშნა, სავაჭრო ეკონომიკური თანამშრომლობა განხილვების ერთ-ერთი მთავარი მიმართულება იყო. ჟაპაროვის თქმით, დაინტერესებული არიან, რომ განათლების, მეცნიერების, კულტურის, ახალგაზრდული პოლიტიკისა და სპორტის სფეროებში განხორციელდეს გაცვლითი პროგრამები. ტელეწამყვან ნანუკა ჟორჟოლიანის განცხადებით, მესამე პრეზიდენტმა მიხეილ სააკაშვილმა მას ნაციონალური მოძრაობის თავმჯდომარეობა შესთავაზა, თუმცა ამ შეთავაზებაზე უარი თქვა. მე ჩემს თავს ვხედავ იმ შემთხვევაში, თუ შევძლებ პარტიის რეორგანიზაციას, პარტიის თავიდან შექმნას, განაცხადა ჟორჟოლიანმა. საქართველოს მესამე პრეზიდენტმა მიხეილ სააკაშვილმა ერთიან ნაციონალურ მოძრაობაში რადიკალური რეფორმებისა და პარტიის განახლების მიზნით ტელეწამყვან ნანუკა ჟორჟოლიანისა და მისი გუნდის შეერთება გუშინ დაანონსა. საქართველოს მესამე პრეზიდენტი ციხიდან გავრცელებულ განცხადებაში ხაზს უსვამს ენემის სახალხო ორგანიზაციად გარდაქმნის აუცილებლობას, რომელიც უნდა იყოს არა ვიწრო ელიტარული დაჯგუფება, არამედ ყველა მოქალაქის გაერთიანება. მთლიანობაში ოპოზიცია არის სუსტი და სისუსტის პირობებში რთულია მათთვის ერთმანეთთან თანამშრომლობა. ერთმანეთის კი არ მოსწონთ, როგორ უნდა მოაწონონ ქართველ ხალხს თავი. ამის შესახებ ირაკლი კობახიძემ განაცხადა, მისი თქმით, ოპოზიციას არ აქვს შანსი ქართველ ხალხთან წარმატებას მიაღწიოს. პრემიერი ამბობს, რომ ნანუკა ჟორჟოლიანის წინ წამოწევა ამ პროცესში მეტყველებს იმ უმძიმეს მდგომარეობაზე, რომელიც არის შექმნილი რადიკალურ ოპოზიციაში. 4 ოქტომბრის მშვიდობიანი დამხობის საქმეზე გაიზარდა იმ პირთა სია, რომლებსაც პროკურატურა საპროცესოს უფორმებს. საპროცესო შეთანხმებას დღეს კიდევ ერთ ბრალდებულთან, ზაქრო ალბუთაშვილთან მიაღწიეს. საპროცესო შეთანხმების პირობაა ბრალის აღიარება და 3 წელი პირობითი მსჯავრი. ამ მონაცემებით შეთანხმება 23 დემონსტრანტს უკვე გაუფორმდა, ჯამში ბრალდებულია 65
ადამიანი. შინაგან საქმეთა სამინისტროს ცნობით, რუსთავში მომხდარ ჯანმრთელობის განზრახ მძიმე დაზიანების ფაქტთან დაკავშირებით, რამაც ადამიანის სიცოცხლის მოსპობა გამოიწვია კიდევ 4 პირი. ძალადობის ბრალდები დააკავეს. გამოძიები დადგინდა, რომ ბრალდებულმა იძალა მამაკაცზე და აპირისპირებისას მამაკაცი წაიქცა და თავის არეში დაზიანება მიიღო. მიღებული დაზიანების შედეგად იგი შემთხვევის ადგილზევე გარდაიცვალა. გამოძიებით ასევე დაადგინდა, რომ ბრალდებულის თანმხლებმა პირებმა ფიზიკურად იძალადეს გარდაცვლილის მეგობრებზე. სისხლის სამართლის საქმეზე მიმდინარე გამოძიების ფარგლებში სამართალდამცველებმა სულ 5 პირი ბრალდებულის სახით დააკავეს, მათ 8 წლამდე ვადი თავისუფლების აღკვეთა ემუქრებათ.